Თბილისის საკრებულოს ხდომა დღეს პოლიტიკური განცხადებებით დაიწყო. ოპოზიცია კვლავ ბოიკოტის რეჟიმშია. მართული გუნდი ოპონენტებს სამუშაო პროცესში ჩართვისკენ და საქმიანობის კონსტრუქციულ რეჟიმში გაგრძელებისკენ მოუწოდებს. საკრებულოს ოპოზიციამ თავი გაიუქმა პრაქტიკულად, იმიტომ რომ არ მონაწილეობს არავითარ საკრებულოს საქმიანობაში და საკრებულოს მიღმა აკეთებენ განცხადებებს, რომელთა დაკავშირებითაც არანაირი არსებითი წარმოდგენა მათ არ გააჩნიათ. ძირითადად ეს არის რეფლექსიები წინასაარჩევნოდ იმისათვის, რომ ნაზამონ სიტუაცია და არსებითად არაფერი კავშირი მათ განცხადებებს რეალობასთან და მათ შეფასებებს რეალობასთან არ აქვს. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ოპოზიციას, რომ დაბრუნდნენ ისინი ჩვეულ სამუშაო გარემოში, იყვნენ კონსტრუქციულები, შეასრულონ მათი ფუნქცია, რაც დაავალა მათ ხალხმა და დაანებონ ქუჩა-ქუჩა სირბილს და ტყუილებს ლაბარაკს თავი. აი ეს არის ხალხის ბენი არჩევანი, აი ეს არის კომუნიკაციის ძმა, რომელსაც ფაქტობრივად სამეთის განმავლობაში სამი სიტყვა არ აქვს ნაკომი ინტერესების ინტერესებზე. სამი საკითხი არ აქვს დაგენებული, რომელსაც შეიძლება თქვენი მათივე ამოჩევების თვალების ვერტიკალის შეხება შეეცვალა და მიზეზი არის ბოიკოტი. თუმცა ის ბოიკოტი უცხადებს დედაქალაქის ისტორიულ არტიკულ ბიუჯეტს, ახალი ბაგების შემოწმებას, ბაგების რეაბილიტაციას, ხოლო ეს იმას, რაც ჩვენ გვიანბილებს და უმაღლესი მისიების ხოვრებას